რამდენიმე წლის წინ რიონის ხეობაში ჰესის მშენებლობა მთელი ფეხზე დააყენა. ამის შემდეგ კი მგონი ყველა ქართველი ამ სოფელს ძალიან კარგად იცნობს. მოგესალმებით სოფელი ნამოხვანიდან, ძველ კარატაშეს დიდი ბებოს კაბა ვნახე და გამოვეწყე. და აი, გამოშვებიც არ დამვიწყებია. სტუმრად მივდივარ, რა თქმა უნდა, ლალიკოსთან, რომელსაც თქვენ უკვე ძალიან კარგად იცნობთ. დილაობით ქუთაისში აჩმამი აქვს გასაყიდად. საღამოს კი თავის ოთხფეხა მეგობრებისთვის საჭმელი მოაქვს და ისინიც ასეთი დიდი სიხარულით ელოდებიან. ეს ჩემი ცუგები ყველას გადათვლიან, ხო ყველა ადგილზე არის და გაჭმევთ ახლა საჭმელს, მომედი ადრე და გაჭმევთ. ხო, ჩვენი, ხო? ხათი როგორ ჩამომა. ამის შემდეგ კი ბაღჩაში გადავინაცვლეთ. ცოტა წვიმა მოგვიწია, მაგრამ არა უშავს. პრასი, კინძი, ოხრახუში და ნიახური დავკრიფეთ ჩვენი ვახშმისთვის. ეს ყველაფერი საკუთარი ხელით მოიყვანა. წიწაკებიც, ჩერი პომიდორი, წითელი და შავი. აქეთ გვაქვს შავი პომიდორი. თუ ამით შეგვიწყო ხელი, აი ოქტომბრის დასაწყისში უნდა დავკრიფო. შემდეგ კი იყო შემოდგომის დღესასწაული, აი ასეთი სიტყვებით. ბედნიერი შემოდგომა საქართველოს ყველას ოჯახს, ამ ოჯახს, თქვენს ოჯახს, მთელ საქართველოს, მთელ მსოფლიოს. სიკეთე და სიხარული არ მოგაკლოთ, კეთილ ადამიანებო. საღამოს ეზოში ბაღჩეულთან ერთად წაბლის ფოთლებიც დავკრიფეთ კეცის მჭადებისთვის. ეს გვაქვს ძალიან ლამაზი საღამო. ვაკეთეთ ერთობით ვახშავს. ლობიოს, ჭადებს, იმერულს, როგორაც ჩემი წინაპრები აკეთებდა. ეხლა ვაცხავთ მჭადს. დღეს გავხდი ამის ღირსი, რომ გავაკეთო, როგორც ბებია აკეთებდა. ეზოში დაანთევდა ასეთ კოცონს. და დააყრიდა ზედ კეცებს. ბებიაო, ბევრჯერ უნდა ჩაზილოვო, რომ კაი გამოგივიდეს გემრიელი. ვაკრათ ცხელკეთს. ჭადები მხოლოდ თბილი წყლით მოვზილეთ. კეცის ქვემოთ წაბლის ფოთოლი მოვაქციეთ და ისე ჩავაძიგძიგეთ ბუხარში, როგორც ალექსანდრა ბებოს ცოდნია ადრე. კინძი, ნიორი და მარილი ცოტა წიწაკასთან ერთად ჩავნაღეთ. ქოთანში კარგად მოხარშულ ლობიოს ჯერ დავამატებთ ხავს, ბოლოს კი მწვანე ლეულობას და კვაწარახს იმერულად. არის გემრიელი. მარილიც არ უნდა დაგვავიწყდეს გემოვნებით და ამასობაში ჩვენი ჭადებიც გამოცხვა. გაიშალა ჩვენი სუფრა, მჟავეულობით, ბაღჩეულობით, აქვე თუხთუხებს ჩვენი ლობიოც. ვინიცის ქალაქში რამდენჯერ მინატრია ბუხარი, აი ეს ჭექაქოხილის ხმა, ღვინო და სიყვარულით სავსე სადღეგრძელოები.